ეხლა ვერთი გაკეთდა. ის მარგალიტის ის უნდა ეხება всё. ჩემ მესროლე ერთი ღერი რა. მოვედი მეგობრებო გარეთ, 10 წუთი არის 6-ის. სიგარიტს ვეწევი, დაგვრჩა ეხა მარგალიტის ეფექტი ტოპი და всё, ეს გაკეთებულია. დანარჩენი ძალიან მომწონს ეს სიგრძე. თქვენ ხალხი გიჟივით მიყურებს, კურტკა რომ ნაცვია არა. გვცივა დედა, გვცივა. მიდის და მიყურებს. მეგობრებო, მაიკოდან მორჩით, კი განახე, ჩხილები 16 წუთი აკლია 6-ს. მარგალიტის ეფექტი გადავწყვიტე ბოლოს. ეხლა რა უნდა ვქნა? ეხლა რა უნდა ვქნა და ზეთი უნდა ჩავასხა მანქანაში. ზეთი რაღან ჩაკლებულია და ერთ ხაზზეა. ეს უნდა ჩავასხა, რომ ატაროს სახლამდე. სხვა ყველა გეგმა გადავდები მანქანის გამო. ვიცადე ხა ჩავაშხუილოთ, შეგნ ერთი წუთით აგერიდექით. მოხსნა. კი არა და ავხსნა კაპოტი თავი. აიდეთ. ცეგიც მოვხსნა. ასე. ხო, ახლა იგი გატყდეს კიდე. აქ. ჩავასხათ მეგობრებო, ახლა ზეთი. ამას რა ფერას? ჯანდაბა ამას თვალის მიხედვით ჩავასხე და გავზომოთ თავი. ახლა მე მგონი ზედმეტია რომ მივიდეს. კაი, всё, საკმალისია, სახლამდე მიმიყვანს. გავზომოთ ეხლა. ასე. ეს ყუთი რაღა. უიმე ღმერთო. აი, გავზომოთ ახლა. ამოვიღო ცაცი. ეხლა არის 100. გავწმინდო. ეს და ჩავდოთ ეხლა. ცოტა ხანი იდევს. აბა საქმდია ეხლა. აუ ეხლა მე მგონი ნამეტანი გავს, ესე იგი. მაგრამ არა უშავს, აპარებს, ჩასლის უცებ. მეცა ფოტო ჩავუგდო ლიკაიას. მეგობრებო, როგორც იცით და ჩავასხით ერთად ზეთი და ლიკაიას მივწერი, ახლა ნამეტანი ხო არ მომივიდა, ჩასმა ფოტო ჩავუგდე. ესე იგი, რა მქონდა ახლა გეგმაში, სალონიდან რო გამოვიდოდი, უნდა წავსულიყავი ზევ მაღაზიაში მეყიდა საჭმელი. გამერეცხა მანქანა, მივსულიყავ სახლში. ვერც ერთს ვეღარ ვაკეთებ ხალხო. ვერც ზოომაღაზიაში მიდივარ და ვერცად მანქანის გამო, რადგან ასე აპარებს ზეთს. არა, კაია, კარგად გაქვს ჩასმული ოღონდ წერა კიდე კაი. რადგან ვერცად ვეღარ მივდივარ, იმიტომ რომ ეს აპარებს ყველაფერს. მივდივარ პირდაპირ სახლში, მაგრამ სანამ სახლში წავალ, კარფურში უნდა შევიდე, დინამიკი მინდა ვიყიდო პატარა. ფილმებს რო ვუყურებ ხოლმე, ჩემ ტელეფონს აღარა აქვს დიდი ხმა, გასაწმენდი აქვს იგი. ეს რაც თავის დინამიკი და უნდა ვიყიდო. დინამიკი და აქვე, ესე იგი გოჭებს საჭმელი ვაფშე არა აქვთ. თავის საჭმელი, რასაც ვაჭმევთ ძირითადად, ანუ იმ ბოსტნეულს არ ვგულისხმობ, კიტრი და ის კი, მაგრამ ეს თავის საჭმელი არა აქვთ. ხო და ის უნდა იმავს ქნა, ლიკას მივწერე, გასაღები სად წერე? ლიკაიას მივწერე, იქანა ჩემთან არის ზოომაღაზია. იყიდება მან საჭმელები. იყიდება მეგობრებო მანქანას საჭმელები. მაგრამ ჩემ ბედზე ახლა მე რომ მინდა, ვუთხარი მეთქი მიდი მიყიდე ვთქვა და არ იყო. არ ქონდა წყლის გოჭის, აღარ გვაქვს. იქით ყოფილა კიდე საცხა ჩემთან ახლოს სომაღზე, არც იქ არ გვაქვს. ხო და არ ვიცი რა ვიყო, მე იქ ვერ ჩავალ ახლა, თან კვირა როა დღეს და უკვე 6 ხდება, იგინი კვირაობით არ მუშაობენ, მე მგონი დიდი ხანი იმ ზოომაღაზიაზე სადაც მე ვყიდულობ რაღაცებს. ხო და მაიკომ მასწავლა ახლა აქანა კარფურთან რაღაცა ზოომაღაზია არისო და იქნება გქონდეთო საჭმელიცო. და კარფურში ისედაც უნდა შევიდი ახლა. ხო და რა ვიცი. ვიყიდო იქნება ზღვის გოჭის საჭმელი თუ არა და დამჩენ დღეს შივრე. ანუ თავიანთი საჭმელი არა არ იქნება. შეხედე ახლა გამოძვრა ეს ნაბოზვარი აქ იქით რომ მივდივარ. ასე უნდა მოვკრიბო. ხო და კარფურში ისედაც ვიდივარ როგორც გითხარით და იქნება იმავს ქნა. ვიყიდო ეგეც. მოკრუგი აგერ ორ ღირზულაზე. დარდი აგერ. ხო და აქვე არის აგერ კარფური, ახლა და შევალ კარფურში. გადაადი ქალო, გადაადი. მაგრამ რა ის მანქანის გარეთ სხვა და რა ის იგი მომიშალა მანქანამ დღეს ნერვეები დამაწყვიტა. შეხ სარკელში კი არ იყურება ეს დებილი შვილი, ეგი ანუ 100 ნომერი კი ნახამ დამეტაკა გვერდიდან. აქ არისო რაღაცა მაიკო მაგ მაღაზიაო. შუქნიშანთან მდგავარ აგერ მადამ კოკოსთან ყოფილა რაღაცა და ვიკითხავ. ორეზი არისო აქანა ზოომაღაზია კი ვეტაფთია თუ რაღაცა არისო და იქნება იყოსო და აქ უნდა ვიკითხო და კარფურში უნდა შევიდე ისედაც და კარფურშიც ვიკითხავ, იქნება გქონდეთ გოჭის საჭმელი. არა მგონია რაცხა, მაგრამ ნახოთ. მაგრამ სიგარეტს ვეწევი. აქა ვარ. ეგ რა ხატია რაც ხატ ძაღლი, ის ხო არა ნეტ. რაო? გრუნის სახლი, გრუმინგის სახლიო. მაგრამ არა ძაღლები ახატია. მაგრამ მე რა ზოომაღაზია თუ არის, ეგ მაღაზია თუ არის თვითონ მაღაზია, მაშინ ექნება თუ ეჭველი ალბათ. და მე ის თუ არის ექიმები რო არიან ვეტერინარები, მაშინ შეიძლება არა. კაი, წავედი რამე სიგარეტება ნახე ნამხლე სიგარეტს ვაფუჭებ. წევედით. წავედით. აი, ეხა ეგ. ჩემი ტვიტი ეგერ დავაყო. მივიდეთ აბა ვიკითხოთ იქ. ჩემ ფრჩხილები. საპატარძლო ფრჩხილები მაქვს. თეთრი კაბა და გათხოვება მოკლეა. აა აქ ეგი არის, აბა სხვა არ ვიცი. წესით ეს არის. ღმერთო გქონდეთ რა. აქანა არეთ დაბანა და ისენი აწერია ამ ჰიგიენა ვარცხნილობა გაპარსვა. თან დაკეტილია მე მგონი. რა მაინც ვიკითხე. უკაცრავად. ხო, რა მგონია. ის არის, რა ქვია. სამართლყოფო სავითაა. ველოდები, ყველა ველოდები. გამარჯობათ. ის დიახ. მითხარი აქ მინდაო? საჭმელი მინდოდათ, მაგრამ არა კარგი ექნებით. ხო, აქ ამ ტერიტორიაზე არსად არა. მეორე მხარეს? კაი, მადლობა. არის გოგო მეორე მხარეს, მე მგონი წამოვიდნენ. მეორე მხარეს სად? აქ არა, ფემილია და. მეორე მხარეს სად არის ხალხო? იქ სალონებია და. მაგრამ ვიკითხავ, აქაო სად ხარ? აქ ფემილია და. წამო ექანა ვიკითხავ. აგერ გვერდზე. რაღაცა სალონია, გოგო. ეს რა? აუ, უკაცრავად. აქანა ვის ზოომაღაზია არ არის სადმე აქეთ ეს არის? აუ, მადლობა. მე მგონი გამიმართლა. ღია. აუ, საჭმელების მეტი რა, მაგრამ გამარჯობათ. ზღვის გოჭის საჭმელი. აუ, კაი. ასაწონია თუ? აუ, ასაწონი მინდა რა. კილო რა ღირს მაგი? კაი, ერთი კილო მომიცით. აუ, მაგრამ ახლა თქვენ ბარათით ვერ გადავიხდით თქვენთან? ა, კაი. იეს, მეშველა. რაღა მომკლავს ახლა. მადლობა. კარგად. ვიყიდე. ეხლა ვერ როგორ გამიხარდა. 13:50 იყო და აღარ ამოვაკლებიე რას ვეცებ 13:50. ვიყიდე ხალხო. აუ, ამელი წახე უნდა მსოვიყო. ეხლა იმას ვიყიდი დინამიკს. ე ჩემი ცხენიანი მანქანა დგას ეგრე მეგობრებო. ეს შავი ეგრე. ცხენიანი მანქანა. დინამიკი ვიყიდით ახლა იქანა თუ იქნა იაფად ოღონდ არ ვიცი თუ 40-50 ლარს ვაკლებ. და წავედით სახლში სამწუხაროდ მანქანას ვერ ვრეცხავ. ნეტა მეტი პრობლემა არ ქონდეს ჩემ მანქანას გარეცხვის მეტი და ვინც ვა გარეცხვას. მოდი კარფურში დინამიკები იქით იდება. აქითაა დინამიკები. მაგრამ აღანა შედარებით მირიღის ყველაფერი. ვეცდები ვიპოვო. იაფად. აქანაც აქვს, მაგრამ იგი ყურსასმენია. აი მეცა. წინ წავიდეთ. აქაც აქვს დინამიკები, მე მგონი, მაგრამ აქ არ აქვს, ეს ფასი ექნება. აი ეს პატარა დინამიკები ეგერე. აუ იასამისფერი რა ღირს? აღარ მინდა, ჩემი გარე 400 ლარი აზერია აზერით. 400 ლარს მე ვიმღერებ. 400 ლარი აზერ აზერთავ დინამიკს. აქანა ამათ იმედი მაქვს ახლა იაფად ცოტა მიპოვენ, თუ სხვაგან არ ვიცი სად მიპოვო. გამარჯობათ. ის დინამიკი მინდა თუ გაქვთ Bluetooth-ზე რო კავშირდება. ეს მარშალები მაქვს 60 ლარი, ეს 50-ლიანია. ეგენი როგორია? ეს უფრო შედარებით პატარა მაღაზია? ხმა როგორ ექნება ახლა ამას? ვერ მომისინჯავთ? მაგ ფასი. ესეც მომეწონა, ისე არა, ეგ ცუდი, მაგრამ ხო, მაგრამ ახლა გევიწეწე ჩემი კაი. მოიცა, აქ როგორ ძალიან მაგარი ხმა აქვს. ავტესტი აქ რა ჩავქე რაც ხარ და გოუდის ბაგა, იმით კარგად გივიგონებ ახალ ფილმებს, ფილმების იმას. ხმას. გადავიხდი და პოვებ. და მეგობრებო, 59 ლარი მივეცი, ამ ფარგლებში უნდა მეყიდა, ხო? ის მეორე მომეწონა, მაგრამ ამას მაგარი ხმა აქვს, ანუ გავაკავშირეთ Bluetooth-ზე და ვუბერავ რა, კაი ხმა აქვს. ეს მჭირდება, კაცო, მე მჭირდება ეს. ის დიდი დინამიკი იმას, იმას ხო არ ვატარებთ იმაში, ეს მისე იღებს. გაჩართებ. ეგრე დამოწ. всё, წავედი სახლში. გავაჩერე ხმა მანქანა მეც არ ვჭირე. ში გასარეცხი, მასე მოგიხდება. всё. ოპა. აგრე. ეგი გოჭებსაც აქვთ საჭმელი. აბა ზაზუნებს. ზაზუნები ჩემი კაი. ერთი თვის უკან რო უყიდეს, საშ კიდე აქვთ, ნახევარი აქვთ დარჩენილი. ეგ გოჭები ჭამენ სწრაფ-სწრაფად. всё, წავედი მეგობრებო სახლში ეხლა, სამწუხაროდ სხვა ვერაფერი. მანქანის გარეცხვა მინდოდა, მაგრამ დავაყენო ეს გაჭირვებული იქ და ამ დღეებში უნდა მივიყვანო ისევ იმ კაცთან, სადაც გავაკეთე და უთხრა რომ გამოდის ისევე თქო და რა ხდება თქო, კი ვიკითხო ერთი მაინტერესებს. ამოვედი მეგობრებო ბედზე დამხვდა ადგილი. ჩემ ბედს. მაღაზიაშიც მოვასწარი შეცვლა და მივდივარ სახლში ეხლა. ამ კარებმა ცალკე დამტანჯა. всё. ესენი ვიყიდე მაღაზიაში და წავედი ახლა სახლისაკენ ჰერი მეგობრებო. მოვედი. გამიღეთ! გამისმინა. მოვედი. ჩემადანია რა აქვთ ხო? კაი გვაქვს. ბიჭები რა შობიენ? აღებინა? ხო, იმ ზამანდებს რო. სადაა ახლა? ის მეორე სართულზე არის. ისა. ლოგინთან არ წავიღო. ლოგინში ხო არ ყოფილა? ლოგინზე ძალიან ცოტა დროს ხო და იგი ვაი. ნაკლები დარჩა. სადა რა გეტაკა შენ? რატო აგერია გული კარგად ხარ? ჰა, გამხედი აქეთ. ემედებს მაგერია გული? ჩემ ჩხილებ როგორ მოგწონს? მონახე, აუ რა ლამაზია, მკვეთრი თეთრი. ხო. შენ არ მოგეწონა? ოიმე ჩემი შოშია, საბა შენ რა შვებ რა ვახ? აა ჩემ ჩხილებ. ხო. გოჭსაც უყიდე საჭმელი..